patriarhis mogvaceobaze საბჭოთა კავშირის დროს. Ისმის ბრალდებები, რომ თითქოს კაკების დავალებას ატარებდა და ატარებს დღემდე ეკლესიაში. Ძალიან ადვილია ბრალდება ითქვას, როცა კაკები დღეს აღარ არის. Დღეს კაკები არ არის და ძალიან ბევრი გმირის როლს თამაშობს. Და სამწუხაროდ ზოგჯერ ისე ხდება, რომ ის ადამიანები, რომლებიც დღეს სხვა კაკების დავალებებს ასრულებენ, არა რუსული კაკების დავალებებს, არამედ რაღაც სხვა ქვეყნების დავალებებს ასრულებენ. ისინი ზუსტად ამბობენ ამ ბრალდებებს. Патриархи модис 77 წელს. Ეს ის ეპოქა, როცა არც ერთი მართლმადიდებლური ეკლესია საქართველოს არ აღიარებს დამოუკიდებელ ეკლესიად. Არამედ ისევ განიხილავს რაღაცა ეკლესიას, რომელიც რუსეთის ნაწილი. Ამას რო დაუმატოთ ჩვენ კაკების თანამშრომელი პატრიარქის სახით და სინოდის სახით. Რას მივიღებთ? მივიღებთ ეკლესიას, რომელიც უბრალოდ დადგებოდა და შეუერთებოდა რუსეთს. Am ყველაფერს, რაც არსებობდა, გააფორმებდა. Ჩვენ რას ვხედავთ? უკუ პროცესს. Აბსოლუტურად საწინააღმდეგო მოვლენას. Როდესაც პატრიარქი მოდის და იწყებს ეპისკოპოსების კურთხევას. ეროვნულობის აღორძინებას და საქართველოს ეკლესიის გამტკიცებას. ბრძოლას, რომ სოფლიომ და მართლმადიდებლურმა კავშირებმა, არა მარტო მართლმადიდებლურმა, არამედ არა მარტო, აღიარონ საქართველოს დამოუკიდებელი მართლმადიდებლური ერთეული. ამას კაკების თანამშრომელი როგორ გააკეთებდა? ერთი პროცენტი არ არსებობს. Მე თუ ვიყავი თანამშრომელი, ერთი პროცენტი არ არსებობს, რომ ეს გამეკეთებინა. Არავითარი ხელშეწყობა კი არა. Სული წინამდებობა იყო საქართველოს ეკლესია ყოფილიყო დამოუკიდებელი საბჭოთა კავშირში, რატო? იწვევდა დისონანსს. ეს იყო სრული დისონანსი. ერთიან სახელმწიფოს ყავდა სხვა შე გაყოფები, ქონდა გაყოფები ეკლესიის სახით. ხო და ეხა პატრიარქი რომ მოვიდა რა, თუ შესაერთებელი იყო და პირდაპირ მართლა კაკების დასმული იყო, როგორც ესენი ამბობენ. Და კაკების თანამშრომელი იყო, თან ისეთი ჩინოსანი თანამშრომელი, ხო? ზოგი გენერალს ამბობს, ზოგი პატპოლკოვნიკს, ზოგი პოლკოვნიკს. რასიზამდა, იცით? ჩოლებრუ შეასრულებდა ამ დავალებას. და იტყოდა, რომ აი ჩვენ ეხლა უნდა შეუერთდეთ რუსეთს, დიდ რუსეთს, ჩვენ მამას, მარჩინოს უფროს ძმას. აი ხა მითხარით, ვინ იქნებოდა წინააღმდეგი? არც არავინ. Იქნებოდა რაღაცა ჯგუფი საზოგადოებაში, რომელსაც კომუნისტები მომენტალურად მოგუდავდნენ. არ გაახარებდნენ. ამიტომ რასთან გვაქვს საქმე? საქმე გვაქვს აბსოლუტურად სხვა რამესთან. საქმე გვაქვს სასწაულებრივ წინააღმდეგობასთან, რომელიც შეიძლება ესე პატრიარს არ ქონდა ხა ხმალი ამოღებული და ასე არ იბრძოდა და თვითონ სტილიცა აქვს პატრიარს, რომ არ ლანძღავდა, ხო არავის? მაგრამ ისეთი გრძნობით აკეთებდა მოლაპარაკებებს, წასვლას, წამოსვლას, მიმოსვლას, საუბარს, რომ შეინარჩუნა ეს მდგომარეობა. შეინარჩუნა. და შეინარჩუნება იქამდე მოხდა, რომ ბოლოს სოფლიო აღიარა, რომ მართლმადიდებლური ეკლესია ქრისტეს დამოუკიდებელია საქართველოს. Და ისრულე დამოუკიდებელია რუსეთისაგან. Მე რო ჩავდიოდი საბერძნეთში, ბრაზობდი ხოლმე, ახლა მეტყოდნენ ბერძნები, რომ როსოს მეტყოდნენ. Მე ვთხარი, ვეუბნები ტურკოს. გაბრაზდებოდნენ ხოლმე, რატო ვარ თურქები? ვთქვი, 200 წელიწადი იყვნენ რუსები და მე რუსი როგორ გავხდი? 400 წელიწადი იყვნენ თქვენა თურქები. Მე ვთხარი, მე თუ ვართ რუსოსი, თქვენ ორჯერ ტურკოსი ხართ. ხოდა. ვაი, როგორც კი მეტყოდნენ ხოლმე რა? Rostos მეგრე მეტყოდი არ შევოდი, არ ვინდობი თურქოს მეტყოდი. Და ეცინებოდა თქვენ მე რომ დამინახავდნენ. ხო და წარმოგდგენ არ ქონდა ჩვენს ერთი მეკითხებოდა რომ თქვენთანო ნაყინი არისო და მე ვთქარი არა მეთქე ჩვენთან ნაყინი მეთქი რა უნდა ნაყინი. ხო წარმოგიდგენთ ახლა როგორ რაღაცებზე ვლაპარაკო. ხო და
arc snobda halhira. Ce am snobda riti? S-a cartelul, a șevard nadze, s-a cartelul ruseti, ai se cu snobda ce am halhira. Ce am arabitari, arabina preșia cu snobda. Vedeți, el s-a creat situația ei, horo. Șerte buda ruseti. Șerte buda ruseti. Șerte buda ruseti. Mai în cesis perioada era eguna truca și mă prunde bode în comuniste. Mai în cesis eguna cu el asta, mi tu mete sa ia halc în im regim izdros ca izarde și și condat. Eta mali ar și mă prunde în ro. Meti în hotele bisa de episcopos cu tvă mostru. Cați raze o țne bode. Eclesia ga imt kice bine. Imă zic eu ține bode, dar e sus te bine, dar ruseți și erte bine. Ela. Vința mea sam bops, sa e tot ariți nu-ți realubos. Săi tot arit snops, săi imas chiar uite zahirot, tot ati mai întâi, săi tot arit snops. Echla, gaizar do ruseci, chaktualon rusat, argestrolon da patșeni patriarcu bisar ceva, ardastrul desm cu lelobit, imitoro, mai întâi ragas nea tau și nea tutul ideschal. Am cu el a pres gamu uzure, da mere sacnia că tohtis, e zari cu mașină, Iulian Pavel. Tu ai narda gauit, că tro. Sakartvelos ერთ-ერთი პატრიარქი რუსებს მოკლული ხავთ. Მარტყობში. Სხვა პატრიარქი გადასახლებული ხავთ და გადასახლებაში მოკვდა. Და პატრიარქობა გაუქმებული აქვთ. Ამ ეპოქაში, ამ რთულ ეპოქაში პატრიარქობა შეინარჩუნო. Გადასახლებაც აირიდო, არ შეგეშალოს რაღაცა. ეკლესიის გამტკიცებაზე გამტკიცებაც უზრუნველყო. Თქვენ ამოვლენას როგორ უყურებთ? Ai ubrat, ai ugot, ai dat get misat gilze, ai las gava ca te-ai udit. Dau gire ca udit, ne traga sa zgot cu un telefon, șeși nebule, ieși, ai dat gire ca udit, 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 ai ეს არ უნდა დააფასო რომ ადამიანმა აბსოლუტურად უცხოობაში სხვა ქვეყანაში თავისი ერის სიყვარული შეინახა და თავისი ერის ფასეულობების სიწმინდე შეინახა? Ეს იგი ნიშნავს არაფერი არ გესმის. Არაფერი არ გესმის, იმაზე კი არ ვლაპარაკობ, რა არაფერი არ გესმის. Და როგორი დონეა ეს? ბოდიშთ ეხლავს ხო და ცოტა ლაჩრული არის. Ეხლა წასულები არიან ეს კომუნისტები iar adevărul să gări cineva, n-ar fi să gărați valabil, dar echipa zâlii n-a duilia, vii gătăzi răgătăzi cu ureile de tăcva. Zâlii n-a duilia. Aba mașină copilul care urcă, ertit cu azișeli, bătșe chesti ceai suiunmes. Dar ertiram ei se tige tu că gădă traiile boli. Deci, telcinus, dascinero, ruse bisecart cu elauda. Rătcit pînda ne bisecart, că scoala este pînda ne bisecart, că se gălăm perioadă, romle bici ruse bisecani, un depresie regulabil, depresie regulabil. Tu ești nici acel bescal chiar, nici tigam a găbine. Tam patriar care bescal chiar. Rusia bizgând depresie rebule fșeră, s-a vândut bine nevad. Pierikit, iți cu ianro? Pierseul a dăisat. Ară naierat, mă xoșeile bai răgătăm mumce sabab imisaro, răgătăt cuva. Nu Putin zera răgătăt cuva ik răgătăn. Putin zeki era. Daniel ma. Pauli Moțicul, nu? Pauli Moțicul, vreau să zahdam, zletam, zleu, pevstos, zletam, zleu, mi-ar tocmai merti. Pauli și Eșalar, am erut hra, an magalitat. Danieli, da, Iosebi, paraons, rogor mi-ar tave, rogor tau cum scene. Esari eticheti, romeliți, am hvan map, irovnevam, aruna dac argo, sestu dac arga, mas patriarchis gage bagarac. Es eticheti, aruna dac argos, magra una și inarciunus. Israt sami sucana. Da, ce radcuind de echla, beuri la parache? Hena copitit snoba. Ce în rașe vin arciunet? Raguac și în arciunetul, iertim ithare. Eclesia guax, cu devnian, ce în episcop, nahiere biuart. Eclesia rusetic, tu listau și națile, duer cu turisco. Escola periara din nacopi misaro. Vin cehla, acam de mii cu ane eclesia. Rusetic sahuri chiar cu sacartul sahuri, ho? Da, cartul imi-a făcut un eclesist sahuric, o? Nu aveți.